Telekompania თანამგზავრის ეთერშია საინფორმაციო გამოშვება მიაჩიკო მჭედლიშვილი ვარ გამარჯობა. ერთიანი ეროვნული გამოცდები 2022 ქართული ენისა და ლიტერატურის ტესტირებით დაიწყო. პირველ სესიაზე დარეგისტრირებული აბიტურიენტებიდან ტესტირებაზე 94%-ზე მეტი გამოცხადა. რეგისტრაციის პროცესი კი ქვეყნის მასშტაბით 22 საგამოცდო ცენტრში ერთდროულად დილის 8 საათზე დაიწყო. წელს შინაარსობრივი ცვლილებები შევიდა რამდენიმე ტესტურ დავალებაში, ასევე მეოთხე საგნის არჩევის შესაძლებლობასთან დაკავშირებით მეოთხე სავალდებულო გამოცდაზე ისტორიისა და მათემატიკის საგნების გარდა აბიტურიენტებს საშუალება ეძლევათ სხვადასხვა სასკოლო საგნები აირჩიონ. უფრო ვრცლად სიუჟეტიდან შეიტყობთ. ერთიანი ეროვნული გამოცდები 2022 დაიწყო. პირველ სესიაზე დარეგისტრირებული აბიტურიენტებიდან ტესტირებაზე 94%-ზე მეტი გამოსაცდელი გამოცხადდა. რეგისტრაციის პროცესი კი ქვეყნის მასშტაბით 22 საგამოცდო ცენტრში ერთდროულად 8 საათზე დაიწყო. წელს ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდაში ცვლილებები შევიდა. სიახლის თანახმად აბიტურიენტებს ორი დავალების ნაცვლად ერთი წერითი დავალება აქვთ შესასრულებელი, ხოლო მეორე საკითხი წაკითხული ტექსტის გააზრება. ის დაწყებამდე ახალმა ამბებმა აბიტურიენტების ნაწილი ჩაწერა. როგორც ისინი აცხადებენ, ერთიანი ეროვნული გამოცდების შედეგები სამომავლოდ მათი მიზნების განხორციელებასა და კარიერულ წინსვლაზე აისახება. წინა წელს როგორც იყო, ანუ ორ თემას კი არა, ეს და თემას რო წედი, მასე აღარ არის რა ამ წელს. 34 ქულა იწერება ჯამში და ანუ ესე ვთქვათ, მოცემული გაქვს რაღაც ნაწყვეტი, ანუ თავიდან იწყებ როგორც ჩვეულებრივ თემას, მერე იმ ნაწყვეტიდან იღებ არგუმენტებს და აი რაღაცნაირად უნდა გააერთიანო თემა და ესე ერთად რა. გაამარტივეს, იმიტომ რომ ადრე გიწევდა ორ რაღაცაზე ფიქრი რა, ანუ ჯერ თემასი წავდი, მერე ესეს, თან ორივე ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან. ეხა კიდე რა ვიცი, ჩემი ეზი ძალიან მარტივია. როგორც გამოცდა იქნება, რა თქმა უნდა, თავისებურად რთული, მაგრამ მთელი წლის განმავლობაში რაც მომემზადე, ჩემი აზრით გამომადგება და ზუსტად იმას დავწერ, რის მოლოდნებიც მაქვს. წინა წელს არ ვიცი რა იყო, ძალიან მარტივი იქნება ეხა შედარებით, იმიტომ რომ მე არ ნერვიულობ ვაფშე, ანუ ყველაფერი გათვალისწინებული მაქვს, რა უნდა გავაკეთო და მარტივია ჩემთვის ყველაფერი. წელს ერთიან ეროვნულ გამოცდებზე სავალდებულო საგნების არჩევანის შესაძლებლობა გაზრდილია. გარდა მათემატიკის ან ისტორიის, მათ შეუძლიათ სასკოლო თითქმის ყველა საგანი მეოთხე საგნად აირჩიონ. გამოცდიდან გამოსულმა აბიტურიენტებმა ახალ ამბებთან განაცხადეს, რომ ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდა საშუალოდ რთული იყო. სიმართლე გითხრათ, წინა წელთან შედარებით იმდენად რთული არ იყო, იქიდან გამომდინარე რომ წინა წელს იყო ორი ესე დასაწერი, ჩვენს წელს აღმოჩნდა რომ უნდა დაგვეწერა ერთი ესე, შესაბამისად გამიადულდა წინა წლის ტესტებთან შედარებით დაწერა. მოლოდინი სიმართლე გითხრათ, არ ვიცი რისი მქონდა, იმიტომ რომ წინასწარ არაფრის მოლოდინი ასე ვთქვათ არ მქონდა და ნუ მე დავწერე არაპროგრამული ტექსტი, იქიდან გამომდინარე რომ თემაში უფრო უკეთესად გამოავლენდი ჩემს შესაძლებლობებს. ტესტის სიძლიერე იყო ნორმალური და ნუ სხვა შორის მოველოდი ასეთ ტესტის მოსვლას. და მზადდებავი ამისთვის. მე უფრო ძლიერს მოველოდი, რადგან ეროვნულებზე საშუალება მოგცა, რომ იმას ზუსტად ისწოდნა გამოგვემჟღავნებინა, რაც ვიცოდით. თუ ვიღაც იტყვის, რომ რთული იყოვო, არა რთული არ იყო, უბრალოდ არ მეცადინეობდა. ტესტი თვითონ სტრუქტურაც ძალიან კარგად იყო შემუშავებული თანმიმდევრულად. თემას თხზულებაზე რაც შეეხება, ესე ძალიან კარგი იყო, რადგან ჩარჩოებში არ უყავით მოქცეული და ჩვენი თავის გამოხატვის საშუალება მაქსიმალურად შეგვეძლო. როგორც ცნობილია, წელს ყველა COVID რეგულაციის დაცვის ვალდებულება საგამოცდო ცენტრებში მოხსნილია. შალვა ჭკადუას განცხადებით, ერთიანი ეროვნული გამოცდები შვიდ გარემოში მიმდინარეობს. წინაწელთან განსხვავებით წესებში არის პანდემიის ნაწილში სხვაობა, ანუ შარშან სავალდებულო იყო დისტანცია, ჰიგიენურ ნორმების დაცვა, პირბადის და ფარის დარება, დღეს წელს სავალდებულო არ არის. რაც შეეხება მიმდინარე გამოცდებს, მიმდინარეობს ძალიან მშვიდად, წნარად, კომფორტულ გარემოში, ყველანაირი პირობა აქვს ჩვენს გამოსასწრებს, რომ თავიანთი ცოდნა მაქსიმალურად გადმოსცენ. 2022 წლის ზაფხულის გამოცდებში მონაწილეობის სურვილი 90,000-მა პირმა გამოთქვა. ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის კი 41,000-ზე მეტი აბიტურიენტი დარეგისტრირდა. ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდა ქვეყნის მასშტაბით 6 ივლისამდე გაგრძელდება.
მეორე დღეა საქართველოს დედაქალაქში სამოქალაქო პროტესტი მიმდინარეობს. ერთი მხრივ აქტივისტები მთავრობაზე ახდენენ ზეწოლას, მეორე მხრივ საპარლამენტო ოპოზიცია მართულ გუნდს რამდენიმე კანონპროექტის დაჩქარებული წესით განხილვას თხოვს, რაც ევროკავშირის რეკომენდაციის 12 პუნქტის ნაწილია. რა მოლოდინებია შექმნილი ვითარების გათვალისწინებით საკანონმდებლო ორგანოში, ამას ჩვენი სტუმრისგან შევიტყობთ. პირდაპირ ეთერში პარლამენტის წევრი თეონა აქუბარდია გვერდება. მოგესალმებით. თეონა, გესმით ჩემი ხმა? დიახმა ისმის და მოგესალმებით და მივესალმებით ყველა მაყურებელს. გესმით ხმა? ხმა თუ გესმით? მე მესმის თქვენი ხმა. თეონა, გესმით ჩემი ხმა? კეთილი. ბოდიში ტექნიკური ხარვეზის გამო დავიწყოთ საუბარი. აი, რა პროცესები ამჟამად საქართველოს პარლამენტში? რამდენად გაქვთ მოლოდინი იმის, რომ მართველ გუნდთან შეთანხმება იქნება, ასე ვთქვათ, მიღწეული? იმედანო, დავიწყოთ იმით, რომ ის პროტესტი, რომელიც თბილისში იმართება და არა მხოლოდ თბილისში, არამედ რეგიონებშიც იყო, არის სამოქალაქო სექტორის მიერ ორგანიზებული და ორგანიზატორებს შორის პოლიტიკური პარტიები არ ვართ. მთავარი მოთხოვნა, რა თქმა უნდა, არის იმ 12 წინაპირობის შესრულება, რამაც საქართველო უნდა მიიყვანოს კანდიდატის სტატუსის მოპოვებაზე და საუბარი არის მათ შორის იმ შეთანხმების პუნქტების შესრულებაზე, რომელიც იყო 19 აპრილით გათვალისწინებული, რითიც შევედით ჩვენ პარლამენტში ბოიკოტის შემდგომ. რა შეეხება თვითონ პარლამენტში მიმდინარე პროცესს და ოპოზიციის მოთხოვნებს, დღეს იყო კიდევ ერთი შეხვედრა ოპოზიციონერ დეპუტატებს შორის და რა თქმა უნდა გამომდინარე იქიდან, რომ წინაპირობები არის შესასრულებელი. ჩვენ განვიხილეთ ის კანონპროექტები, მათ შორის რომელიც 12 წინაპირობიდან გამომდინარეობს, მათ შორის ის საკითხებით, როგორ უნდა მოხდეს ამისი განხორციელება. რამდენადაც თქვენ გაქვთ ინფორმაცია, საუბარი არის საკონსტიტუციო ცვლილებებზე, რომელიც პირველი მოსმენით უკვე მიღებულია პარლამენტში და რომელიც იყო შარმიშელის შეთანხმების ნაწილი. საუბარი არის დაბალ ბარიერზე 24 წლის არჩევნების შემდგომაც და სრულიად პროპორციულ სისტემაზე, ასევე ანტიკორუფციული სააგენტოს შექმნა, რომელიც ერთ-ერთი წინაპირობა არის 12-დან, რომელიც კანონპროექტის პარლამენტში ინიცირებულია, თუმცა განხილვამდე საქმე არ მევიდა ქართული ოცნების ნებისმიერ არსებობის გამო, ისევე როგორც უზენაესი სამართლის მოსამართლების დანიშნვის წესზე, და ეს კანონპროექტიც არის ინიცირებული, თუმცა განხილვამდე არ მისულა. და მათ შორის ყველა დანარჩენ სხვა საკითხზე, იქნება ეს ესკოს თავმჯდომარის არჩევის წესი, იქნება ეს გენერალური პროკურორის არჩევის წესი თუ სხვა. ამიტომ ჩვენი შეთანხმებული პოზიცია არის ის, რომ საკონსტიტუციო ცვლილებების მეორე მოსმენა, რომელიც არ ყოფილა და ორჯერ არის გადაბადებული პარლამენტში, იქნება დეპოლარიზაციისკენ გადადგმული ნაბიჯი იმ კუთხით, რომ ჩვენ შესაძლებელი დავინახავთ შესაძლებლობას, რომ იმუშაოთ პარლამენტში ამ 12 წინაპირობაზე. ოპოზიციები რაც ჩვენ დეპოლარიზაცია ახსენეთ და როგორც პრობლემა, ხო? როგორც პრობლემა, ასევე ევროკავშირი არამხოლოდ ითხოვს, არამედ მანამდეც მე ხშირად მომისმენია მოქალაქეების დიდი ნაწილისგან, რომლებიც არც ერთ მსხვილი პარტიის მხარდამჭერი არა, რომ ეს პრობლემა რეალურად და თქვენი აზრით აი რა უშლის ხელს დეპოლარიზაციის, რა ნაბიჯების გადადგმა არის შესაძლებელი დღევანდელი მოცემულობის გათვალისწინებით, რომ ეს პოლარიზაცია რაღაცნაირად აი შემცირდეს მაინც, თუ სრულად არ აღიკვეთება? მე მარტივად გეტყვით და აქ არ არის ჩემი მოსაზრება, ეს არის ევროკავშირის მოსაზრება. ამ პირველ წინაპირობაში, რომელზეც დეპოლარიზაციაზეა საუბარი, საუბარი არის 19 აპრილის შეთანხმების სულისკვეთებით. და ეს შარმიშელის შეთანხმება ითვალისწინებდა იმას, რომ გადანაწილებულიყო ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის ძალაუფლება, მათ შორის ხუთი კომიტეტი, რომ ქონოდა ოპოზიციას, მიღებულიყო ყველა ის ძირეული საკითხის გადაწყვეტის კონკრეტული კანონი, რომელიც წაიყვანდა ქვეყანას დემოკრატიის გზაზე. და თქვენ გახსოვთ 2019 წლის 20 ივნისიდან
მოყოლებული არაერთი დაპირება და არაერთი ხელ გადაგდება ოპოზიციის და საზოგადოების ქართულის თემის მხრიდან და მათ შორის შავმიშელის შეთანხმებაც რომელიც უნდა ყოფილიყო გზა ევროპული მომავლისკენ ასერქვა ამ დოკუმენტს და შემდგომ ასევე ამ დოკუმენტიდან გასვლა და ჩამიშელის მედიატორობით პრინციპში როდესაც კანდიდატს ქვეყანას არ მიენიჭა ეს იყო აბსოლუტურად ლოგიკური და გამომდინარე ქართული ოცნების ქცევიდან რომ თითქმის არ დაადეს რომ საქართველოს ეჩვენებინა დეპოლარიზაცია საქართველოს ეჩვენებინა რომ რეფორმების გზაზე დაბრუნდა და ეს არის ობიექტურად ამ ყველაფრის ბრალი ამიტომ როდესაც ვლაპარაკობთ დეპოლარიზაციას დავიწყებ იმით რომ ყველა პოლიტიკური პარტიის პასუხისმგებლობა ეს არ არის ქართული ოცნების მაგრამ ქართულის თემა რამდენადაც ხელისუფლებაშია, მან ნაკადადგას პირველი ნაბიჯი დეპოლარიზაციისკენ, იმიტომ რომ ესე ხო როგორ წარმოგიდგინეთ, ეხლა ანდრია ხონაშვილის შექმნის კომისიას, მერე მეტყვის მე, რომ მე დეპოლარიზებული ვარ, ანუ ვიღაცა პოლარიზებული და ამით დეპოლარიზაცია შედგება, ეს ხო წარმოუდგენელია. მით უფრო იმ ფონზე, რაც ჩვენ ბოლო დღეებია ვხედავთ. აქ მთავარი პრობლემა არის ნდობის დეფიციტი, გამომდინარე ობიექტურად იმ არაერთი გადაგდების რომელსაც ადგილი ჰქონდა ქართულის ნების მხრიდან და პოლიტიკური ნების არ ქონა რომ ეს დეპოლარიზაცია მოხდეს იმიტომ რომ ამ პოლარიზაციაზე დგას ქართულის ნების ძალაუფლების შენარჩუნების ცდილობები და დეპოლარიზაცია რომ მოხდეს მაშინ გაუჭირდება ქართულის ნებას სხვა საკითხებზე ყურადღების მიპყრობა მომავალ პრობლემა არის ქვეყანაში და ჩვენ პარლამენტში ამ პრობლემებზე ვერ ვსაუბრობთ რამდენადაც თეონა ვინაიდან თემაში მოგდებები გადაცემაში მონაწილეობას არიღებენ მაშინ მე როგორც წამყვანი ასე ვთქვათ მოვირგებ ცოტა ხანი თქვენი ოპონენტის როლს და მათ მაგივრად გიპასუხებთ იმას რასაც ზოგადად პასუხობენ ხოლმე რომ მაგალითად ჩარმიშელის დოკუმენტიდან გასვლის არგუმენტად ქართული ოცნება აყალიბებდა რომ ნაციონალური მოძრაობის ბრალია მოძრაობა კი ბატონო არ შემოვიდა და არ და ხო ამაზე გეტყვით რეალობა გვაქვს ჩვენ თეონა ასეთი რომ ნაციონალური მოძრაობა ყველაზე მსხვილი ოპოზიციური პარტია ხო და თუ კი არ მონაწილეობს მაშინ ჩვენ რა გავაკეთოთ ჩვენ ამიტომაც გავედით ამ დოკუმენტიდანო ამ შემთხვევაში რა იქნება თქვენი პასუხი? ამაზე პასუხი მაქვს შემდეგი, ჯერ ერთი რომ ამ შეთანხმებას 119-მა დეპუტატმა მოაწერა ხელი, რაც საკონსტიტუციო ცვლილებებისთვისაც კი საკმარისი იყო ნაციონალების გარეშე. და ელემენტარულად ეს რომ საბაბია რომ ნაციონალური მოძრაობის ხელმოწერის რა რომ არის ყო დოკუმენტზე ამიტომ გავიდნენ, აქედანაც შანსი, იმიტომ რომ პარლამენტში არის 9 პოლიტიკური ჯგუფი და როდესაც ყველა შეუერთდა ა ერთის გარდა რომელიც არის ნაცმოძრაობა და ამ ნაცმოძრაობაზე გადაბრალებით მოხდა ეს ყველაფერი მაშინ მე გეკითხებით იმ პოლიტიკურ ჯგუფებმა რომლებიც პარლამენტში ვართ რა უნდა ვქნათ დეპოლარიზაცია ყველა კომიტეტში მუშაობ ყველა ჯგუფში მუშაობ რაც არის შექმნილი პარლამენტში და დიახ ვცდილობ რომ ისაკითხები დავაყაროთ დღის წესრიგში რაც არის ქვეყნისთვის საჭირო მაგრამ ამის შესაძლებლობა არ გვაქვს იმიტომ რომ პოლიტიკური ნება არ არის ამის და იდეა ერთხელ ამიტომ მიმაჩნია რომ ეს პოლარიზება ქართული ოცნების ინტერესია რომ გასაკეთებელ საქმეებზე არ იყოს მსჯელობა კონკრეტულად იმ საკითხებზე რომელიც ქვეყანას და ხალხს ჭირდება და იყოს იმაზე თუ რა ცუდია ნაცმოძრაობა და ეს დაადასტურა კიდე პრემიერ-მინისტრმა თითქოს რომ ანგარიშით წარდგა პარლამენტის წინაშე და იქ ანგარიშზე არაფერი არ იყო ნათქვამი და ისევ იმაზე ილაპარაკა თუ რა ცუდი იყო ნაციონალური მოძრაობა და ცუდი რო იყო, ამიტომ გადაწყვიტა ხალხმა რომ ხელისუფლება შეეცვალა, მაგრამ ქართული ოცნება რასაკეთებს? აგერ მეათე წელია, ამაზე პასუხის გაცემა რომ არ უნდა, ამიტომ არის ეს პოლარიზაცია და ხა ისევ და ისევ ერთმანეთზე გადაბრალებებით ქვეყანას რო ქვეყნის ბედი რო არ გადავაყოლოთ, ამიტომ მიგვაჩნია რომ საკონსტიტუციო ცვლილებები იქნებოდა პირველი ნაბიჯი იმისკენ რომ ამათ შეუძლიათ რომ რაღაცა ნაბიჯზე წამოვიდნენ. და დღეს მოვისმინეთ ბატონი შალვაპოპოვაშვილისგან რომ ჩვენ რომ მოვიქცეთ კარგად რომ დეპოლარიზაცია მოხდეს და შემდგომ იქნება ყველაფერი და რას ნიშნავს კარგად მოქცევა სიმართლე გითხრათ გაუგებარია მთავარი პრობლემა არის პოლიტიკური ნება და არა ის რომ შეუძლებელია 12 წინაპირობა რომელიც არის ევროკომისიის დასკვნაში ძალიან მარტივად შესასრულებელია ის კანონები რომელთაც არის ლაპარაკი არის პარლამენტში გაინიცირებული რამოდენიმე ამაზე შეგვიძლია დავიწყოთ მუშაობა და მათ შორის ის რეკომენდაციები რომელიც გვიშნარა სამთავრობოს ჰქონდათ სხვადასხვა საკითხებზე 12 წინაპირობიდან ამაზეც შეგვიძლია მსჯელობა
მაგრამ ვერც ალკე ოპოზიცია ვერაფერს ვერ გააკეთებს, ვერც ალკე მართველი ძალავებს ვერ გააკეთებს, იმიტომ რომ სულისკვეთება უნდა იყოს 19 აპრილის, რაც ნიშნავს, რომ ერთად უნდა მიმუშაოთ და პასუხისმგებლობა ავიღოთ ერთად და აი ამისი ნებისმაჩვენებელი იქნებოდა საკონსტიტუციო ცვლილებების მეორე მოსმენით განხილვა პარლამენტში. ამდენადაც მეც ვარ თანაავტორი ამ საკონსტიტუციო ცვლილების, როგორც ერთი დეპუტატი და ყველა, ვინც ჩამოშალეს დოკუმენტს ხელი მოვაწერეთ, ყველა ვიყავით თანაინიციატორები ამ დოკუმენტის, იმიტომ რომ ეს უნდა ყოფილიყო ამ ერთიანობის ნების მაჩვენებელი და როდესაც გვითხრეს, რომ პირველი მოსმენის მერე კარგად არ მოვიქცევით, აღარ განიხილავენ და ორი მოწვევა დასრულდა ისე საგაზაფხულო და საშემოდგომო, რომ არ ვიცით, რას ნიშნავს ეს კარგი ქცევა, ძალიან ჩიხური მდგომარეობაა და სამწუხაროდ კიდევ უფრო ჩიხური მდგომარეობიდან გამოსავალი პრინციპში ხალხმა, ევროკავშირმაც და ხალხმაც რაღაცნაირად თითქოს ბიძგი მისცა, გულისხმობს სამოქალაქო საპროტესტო ღონისძიებებს, სადაც მართლა ბევრი ადამიანი შეიკრიბა და რომლებიც ითხოვენ პრინციპში ერთს, რომ ევროპისკენ გზა სვლა გაგრძელდეს. მოდით ვისაუბროთ ამ პროცესზეც, ხო? აი მოსახლეობის დიდ ნაწილში გუშინდელმა აქციამ გამოიწვია რაღაც უკმარისობის განცდა, უკმაყოფილებაც, რომ აქტივისტებმა სამოქმედო გეგმის შესახებ ინფორმაცია არ გავრცელეს და ამის გაცხადება ასე ვთქვათ ეტაპობრივად გადაწყვიტეს, ხო? აი როგორ აფასებთ ამ მოვლენებს მთლიანობაში, მთლიან სურათს და რამდენად თვლით საჭირო და ამაზეც ხშირად არის საუბარი, ამაზე ადრეც ყოფილა საუბარი და ალბათ მომავალშიც იქნება პოლიტიკურ პროცესში, სამოქალაქო პროტესტი პოლიტიკური პროცესია, პოლიტიკოსები რომ არ არიან ჩართულები, როგორ აფასებთ ამ პროცესს? უარყოფითად ვაფასებ, ეს აქციები იყო სამოქალაქო ორგანიზაციების მიერ ორგანიზებული და საწყის ეტაპზე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ხალხის ნების დემონსტრირება, იქნებოდა ეს 20 თუ იქნებოდა 24 თუ გუშინდელი აქცია, მაგრამ როდესაც ჩვენ ევროკავშირი გვეუბნება, რომ ერთიანობა გმართებთო, ამ ერთიანობაში არ შეიძლება რომ გაწიო ხალხის ჯგუფები და თქვა, რომ აი რაღაცა მხოლოდ ჩვენ გამოგვივა და თქვენ გაიწიეთ. იმიტომ კი არა, რომ რაღაცა სასწაული შეუძლია პოლიტიკოსებს გააკეთოს. პოლიტიკურ პროცესში პოლიტიკოსები უნდა იყვნენ ჩართულები. მე შორს ვარ იმაზე, რომ აი ამ ეს მიტინგზე უნდა გამოვიდე და რამე ვთქვა, მაგრამ პროცესი, რომელიც პარლამენტში უნდა იყოს კანონების მიღების გზით და როდესაც პოლიტიკოსები გაწეულები არიან მათ შორის აი ამ პროცესიდან 12 წინაპირების შესრულება, ეს არის პრობლემა და მე არ მინდა ის შეფასებები გამოვიყანო, რაც მე მათ შორის ცელფსელში ვნახე და რაც შეეძლო სამოქალაქო საზოგადოებას გააკეთეს და ხალხის ის რაოდენობაც, რომელიც გუშინ იყო მოსული, ესე ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი იყო, რომ ხალხს ურთულებები, ცვლილებები დემოკრატიული გზით და ცვლილებები ევროკავშირში გაწევრიანების პერსპექტივის მისაღებად, რაც კანდიდატის სტატუსი არის და არა მხოლოდ ახალი პერსპექტივა. რომ ორგანიზატორები პროცესებში ერთავენ პოლიტიკოსებს, სწორედ თქვენს მიერ ნახსენები უნდობლობის ფაქტორია. ხომ არ არის ეს ამის მიზეზი? გასაგებია ეს პრობლემა. ისე რა, მიზეზი შეიძლება ძალიან ბევრი იყოს. ახლა პოლიტიკოსებმაც ძალიან ბევრი გავაფუჭეთ ნდობის და კარგვის კუთხით და ახლა ბოლოს საზოგადოებრივი კვლევებიც ამ ნდობის კუთხით ძალიან კარგად იძლევა იმის სურათს, რა ვითარებაც არის ნდობის კუთხით და მედიასაც თავისი როლი აქვს აქ და ასევე სამოქალაქო საზოგადოებასაც, მაგრამ თუ ეს ერთად არ გავაკეთეთ, შეიძლება ვერ მივიღოთ ის შედეგი, რაც ექსპოში უნდა დადოს ქვეყანამ და ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს პროცესი უნდა იყოს ერთიანი და ერთიანობაში გულისხმობ როგორც მედიას, ასევე სამოქალაქო სექტორს, ასევე პოლიტიკოსებს და უნდა ეფუძნებოდეს კონკრეტულ სტრატეგიას და კონკრეტულ გეგმას. რაც შეიძლება ხო არ დადგეს ვინმე და ყოველივე გეგმის ნაწილი მოყვეს, მაგრამ უნდა იცოდე როგორ მიდიხარ ამ 12 წინაპირების შესრულებაზე და ეს კითხვები გუშინ გაჩნდა, შესაძლებელია ამაზე პასუხები არსებობს, მე არა ყოფილვარ ჩართული საორგანიზაციო პროცესში, არ მქონია კომუნიკაცია და ნამდვილად ვერ ვიტყვი, მაგრამ ის პროცესი, რომელიც დაიწყო 20-ში, არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს არის ხალხის ძალის და ნების დემონსტრირება, უამრავი ადამიანი მოდის, რომელსაც აქვს სხვადასხვა პოლიტიკური გემოვნება, მაგრამ აერთიანებს ევროკავშირში გაწევრიანების სურვილი და ნება და აი როგორც აქციაზე იყო მოსული სხვადასხვა პოლიტიკური გემოვნების ადამიანი, ისე უნდა შეძლოთ ჩვენ გაერთიანება ქვეყნის ინტერესის ირგვლივ და არა დაყოფა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამ ყოფს ეს ჩვენ სამწუხაროდ
ხალხში არის გამოწვევები, მაგრამ ჩვენ უნდა შევძლოთ გაერთიანება და როდესაც საუბრობთ ევროპულ ოჯახზე და რატომ გვინდა ევროპა, ევროპულ ქვეყნებში ეროვნული ინტერესების ირგვლივ გაერთიანება როგორც წესი ხდება და შეიძლება შიდა პოლიტიკურ საკითხებზე იყოს ასთა განსხვავება და სხვადასხვა პოზიციები და რამდენად შევძლებთ ამას როგორ შევნიშნოთ, მაგრამ პროცესი დაწყებულია და მნიშვნელოვანია ეს პროცესი იყოს სწორად წარმართული იმისთვის, რომ 6 თვეში წინაპირობების შესრულება ქვეყანა მოახერხოს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში თუ ჩვენ ეს 6 თვეს აესი ამ კენკლავობაში გავატარეთ, მოლდოვა და უკრაინა დაწინაურდება იმ წინაპირობების შესრულებაში, რომელიც ჩვენს გვაქვს, მაგრამ იმათ კანდიდატი სტატუსი და დაიწყებენ უკვე გაწევრიანების პროცესს და შეიძლება ეს ღია კარი საქართველოსთვის და დათქვა რომ 6 თვეში თქვენ ავტომატურად გახდებით კანდიდატები თუ ამას გააკეთებთ და თუ ჩვენ ეს ვერ შევძელით, დაიხუროს ძალიან მარტივად, რაც არაერთხელ მომხდარა, იმიტომ რომ როგორც წესი რაღაცა ძირეული მოვლენას ხვის ხოლმე დამოკიდებულებებს, ისევე როგორც 2008 წლის აგვისტოს ომმა შეცვალა ვითარება, რომ აღმოსავლეთ პარტნიორობის პლატფორმა შეიქმნა და საქართველო, უკრაინა და მოლდოვას, რომ დღეს ასოცირების შეთანხმება ქონდა და ვიზო მიმოსვლა და თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, სწორედ აი ამ ჩვენი ომის დამსახურება არის და ეს იყო შექმნილი სწორედ ამის შემდგომ და აი ვითარებაში შესაძლებლობები არსებობს და შესაძლებლობებს ვერ ვიყენებ. რიგითობით ცოტა ხანში ევროკავშირის პრეზიდენტი ქალებად ისეთი ქვეყნების სახელება, რომელიც არ არიან დიდად აღფრთოვანებული ევროკავშირის გაზრდით, გაფართოებით. სკეპტიკოსები წამონ, ეხლა არის ჩეხეთი პრეზიდენტი, შემდგომ კიდე 6 თვე გვაქვს დრო, მაგრამ ჩვენ ამ დროს თუ გაუშვებთ და შემდგომ უკვე იქნება სკეპტიკურად განწყობილი ქვეყნები პრეზიდენტებად, რომელსაც გაფართოების დიდი მოტივაცია არ აქვს, რაც მათი კუთხით გასაგებია, მაგრამ ჩვენი კუთხით ნაკლებად სასურველი, ამ შემთხვევაში დაიხურება კარი და აი ხა ჩვენ ვართ იმ ბრძოლაში, ვინ უფრო მაგარია და ვინ უფრო მეტ ძალას აჩვენებს და არა ის, რომ ყველამ ერთად როგორ შევძლოთ ქვეყნის ამ გზაზე დატოვების შესაძლებლობის გაჩენა, რაც არის ძალიან კრიტიკული და ის ხალხი, რომელიც ამ აქციებზე დადის და მე როგორც ერთ-ერთი მოქალაქე ამ აქციებზე დავდივარ, ამის სურვილს არამხოლოდ აფიქსირებს მოსვლით, არამედ ითხოვს და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ამისთვის. რა იქნება, როგორ იქნება, ამას დრო აჩვენებს, მაგრამ პროცესი მიმდინარეობს და მე ნამდვილად ვისურვებდი, რომ 6 თვეში გაერთიანება შევძლოთ ამ 12 წინაპირების შესრულებით და მათ შორის პარლამენტში არის უამრავი საქმე და ნება უნდა იყოს, რომ ეს საქმე გაკეთდეს, იმიტომ რომ ცალ-ცალკე ვერც ოპოზიცია და ვერც ხელისუფლება ვერაფერს ვერ უზომთ. ეს კობახიძის 12 პუნქტიანი წინადადება, რომ ფარსია და დეპოლარიზება კომისიით რო არ ხდება, ეს მე მგონი კარგად ესმის ჩვენ ხალხს და თან მით უფრო აი ამ ფონზე, როდესაც ჩინჩალაძეს ისევ ნიშნავენ უზენაეში, როდესაც ევროკავშირზე მოქალაქეები, როდესაც რეგიონებში დადიან, ახვედრებენ საჯარო მოხელეებს და უპირისპირდებიან და წინა წელს რუსული პროპაგანდა მომდინარეობს ქვეყანაში. აი მთავარი პრობლემა არის ეს, რომ ძალაუფლების შენარჩუნებისთვის ქართული ოცნება ამ რუსულ ნარატივში აქტიურად ჩაჟდა. ეხა ის ტროიკის გამოყოფაც, რომელიც პარლამენტის საიტის მეშვეობით განცხადებებს ავრცელებს, სწორედ ამის მანიშნებელია. ეხა რა ვიცი, წელიწად ნახევარია უკვე პარლამენტში ვარ და მე არ მახსენდება, რომ ჩემი განცხადება პარლამენტის საიტზე ან პარლამენტის ფეისბუქზე გამოქვეყნებული იყოს და რატომ ხდება მესამე განცხადების უკვე ამ ტროიკის განცხადების პარლამენტის ვებგვერდზე დადება, რომელიც არის ყველა დეპუტატის და მხოლოდ მათთვის არის ეს პრეფერენცია, ესეც ძალიან კარგად აჩვენებს იმ პოლიტიკურ ნებას, რომელიც ქართულ ოცნებაში არის და ამ ტროიკის, რომელსაც სურს დასავლეთის გაშავება და საზოგადოების განწყობების რუსეთისკენ ხელისყრა, რაც მიმაჩნია, რომ ფამიზერულ ინტერესებს სასტიკად არ შეეფარება. თუმცა ეს მოცემულ ამ მოცემულობაში, იმ მოცემულობაში, რომელიც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, როდესაც ყველა სტატისტიკით 85%-ზე მეტი ადამიანი საქართველოს მოქალაქე თვლის, რომ ქვეყნის გზა ევროპისკენაა და ევროპის ნაწილი უნდა გახდეს საქართველო, ეს ცოტა რთული იქნება ალბათ. და ამ ასე ვთქვათ, ევროპის გზა არ არის იული გზა. ევროპის გზა არის რთული გზა, მაგრამ ერთიანი მუშაობით აი ეს გზა დაძლია ძალიან ბევრმა ქვეყანამ, მათ შორის ჩვენ ყავს მეგობრები, რომლებიც ღიად გვეუბნებიან, რომ დაგეხმარებით ამ გზაზე სიარულში, მაგრამ ჩვენ უნდა ვაჩვენოთ, რომ ჩვენ გვინდა ამ გზაზე სიარული და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ამ გზაზე დარჩეს საქართველო. აი მთავარი პრობლემა ეს არის და არა ის, რომ
ჩვენ ვერ შევძლებთ ამ გზის გავლას. თავარი არის ეხა ჩვენ შორის და ჩვენ შეგნით რესურსი დავინახოთ, რომ ხალხის დაკვეთა და ხალხის ნება შევასრულოთ და ძალიან ცოტა დრო დაგვჭირდა, არასრული 6 თვე და ეს იქნება მნიშვნელოვანი ქვეყნის მომავლისთვის და ქვეყნის ევროპული მომავლისთვის. დიდ მადლობას გადაგიხდით თეონა გადაცემის მონაწილეობისთვის და დაგემშვიდობებით. მე კი შეგახსენებთ, რომ პირდაპირ ეთერში პარლამენტის წევრი თეონა აქუბარდია გვერთვებოდა. განვაგრძოთ გადაცემა. დღეს ამერიკის შეერთებულ შტატებში დამოუკიდებლობის დღე აღინიშნება. ახალი ამბების გადამღებ ჯგუფთან თელ ავივში მოქალაქეებმა შეერთებულ შტატებს მიულოცეს. მათი ნაწილის თქმით, ისურვებდნენ, რომ საქართველოსთვისაც მისაბაძი იყოს ის ღირებულებები, რაც სიტყვის თავისუფლებას, დემოკრატიულ და თანასწორ საზოგადოებას, სამართლიან და გამართულ საჯარო ინსტიტუტებს გულისხმობს. შეგახსენებთ, შეერთებულმა შტატებმა დამოუკიდებლობა 1776 წლის 4 ივლისს გამოაცხადეს. დამოუკიდებლობის დეკლარაციაში ნათქვა მიიღო, რომ ადამიანები თანასწორნი შეიქმნენ და მათი უზენაესი ხელშეუხებელი უფლებაა სიცოცხლე, თავისუფლება და ბედნიერებისკენ სწრაფვა. სწორედ ამ პოლიტიკურ პრინციპს მიყვება ამერიკის შეერთებული შტატები დღემდე, რაც რესპონდენტების თქმით ყველა განვითარებადი ქვეყნისთვის მისაბაძია. ამერიკა არის საქართველოს სტრატეგიული პარტნიორი და ის უამრავ კარგ პროექტს ახორციელებს სხვადასხვა ორგანიზაციების დახმარებით, თუნდაც როგორც არის USAID, ერთ-ერთი მაგალითი რომ მოვიყვანოთ იმისთვის, რომ ჩვენს ქვეყანაში იყოს სამოქალაქო თვითშეგნება მაღალ დონეზე, სამოქალაქო ჩართულობა, კრიტიკული აზროვნება და დღევანდელ პროცესებსაც თუ გადავხედავთ, ამერიკა და თუნდაც ამერიკის საელჩო ძალიან უჭერს მხარს ჩვენს ქვეყანაში აი ამ სირთულეების მოგვარებას, რაც ახლა გვახასიათებს, თუნდაც ეს არის პოლარიზაცია და სხვადასხვა კიდევ მძიმე პროცესები. მომწონს ის, რომ ამერიკაში არის დაფასებული სიტყვის თავისუფლება, ეს ერთ-ერთი დიდი მონაპოვარია, არის თავისუფალი მედია, არის თავისუფალი სასამართლო, საკუთრების უფლება დაცულია. დღეს ამერიკა აღნიშნავს დამოუკიდებლობის 256 წლის თავს. პირველ რიგში ვულოცავ ამერიკას და ყველა ამერიკის მოქალაქეს დამოუკიდებლობის დღეს. ჩემთვის ამერიკა ასოცირდება თავისუფლებასთან. ეს არის ქვეყანა, რომელიც მორგებული არის ადამიანის კეთილდღეობაზე, განვითარებაზე და წინსვლაზე. ვისურვებდი, რომ ჩვენმა ქვეყანამ მალე მიაღწიოს დამოუკიდებლობის, დემოკრატიის და განვითარების იმ ხარისხს, რაც ამერიკაშია, და ასევე გამოვიმუშაოთ ის შრომის კულტურის მაღალი დონე, რაც ამერიკელებს აქვთ და რისი შედეგიც არის ჩემის აზრით ის განვითარება და წინსვლა და ეს ყველა სიკეთე, რაც ამ ქვეყანაში არის. პირველ რიგში ვულოცავ ამერიკას დამოუკიდებლობის დღეს. ნამდვილად იმსახურებს ეს ერი დამოუკიდებლობას, იმიტომ რომ ნამდვილად იციან დამოუკიდებლობის ფასი და ზუსტად იციან საით მიდიან. ძალიან ბევრ ამაში გვაქვს ჩვენს მაგალითია საღები. პირველ რიგში ის, რომ მართლა იციან თავისუფლების ფასი, სამართლიანები არიან, სამართლის ფასი იციან და ყველაფერს აკეთებენ კანონის ფარგლებში. ძალიან მისაბაძია ჩვენთვის. ჩვენ ვიცით ბევრი რაღაც კანონის ფარგლებში, მაგრამ ხშირად ვცდილობთ, რომ გადაუხვიოთ ხოლმე, ამიტომ ნამდვილად მისაბაძე ხალხია. 1776 წლის 4 ივლისს ხელი მოეწერა ამერიკის შეერთებული შტატების დამოუკიდებლობის აქტს და მას შემდეგ დღევანდელი დღე ითვლება ამერიკის დამოუკიდებლობის დღედ. მინდა მიულოცო ამერიკას და ამერიკელ ხალხს დღევანდელი დღე და მადლობა გადაუხადო იმ წვლილისთვის, რასაც ისინი საქართველოსთვის აკეთებენ. მათი გამოცდილების გაზიარება არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, დემოკრატიის კუთხით, სიტყვის თავისუფლების კუთხით და ყველა იმ მიმართულებით, რა მიმართულებითაც ისინი მუშაობენ საქართველოში. კაჭრეთში კახეთის ეკონომიკური ფორუმი 2022 გაიმართა. ფორუმი კახეთის სახელმწიფო რწმუნებულის ირაკლი შიოშვილის ინიციატივით ჩატარდა და მასში მონაწილეობა რეგიონში მოქმედმა მსხვილმა და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებმა, ასევე მეწარმეებმა და ფერმერებმა მიიღეს. ღონისძიება მიზნად პანდემიის დასრულების შემდეგ დარგის სტიმულირების, გაჯანსაღებისა და განვითარების მიზნით კახეთის ეკონომიკური პოტენციალის შესახებ ფართო აუდიტორიისთვის ინფორმაციის მიწოდებას ისახავდა. ასევე რეგიონში ეკონომიკური საქმიანობის ხელშეწყობასა და ინვესტიციების მოზიდვას.
ქვეყნის ეკონომიკური ზრდა, რა თქმა უნდა, აისახება რეგიონებში და კახეთი ამ კუთხით შეიძლება ითქვას, რომ რეგიონალური ლიდერიც არის, რომელიც ტრადიციული დარგებთან ერთად, როგორიც არის სოფლის მეურნეობა, მარცვლეულის წარმოება, ღვინის წარმოება, ხილის წარმოება, ამავდროულად, რა თქმა უნდა, ტურიზმი, რომელიც პანდემიამდე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დარგი იყო, როგორც ახალი დარგი, დღეს ძალიან სწრაფად კრებს თავის განვითარების ტემპს და უნდა ითქვას, რომ ამ მიმართულებითაც ლიდერი არის კახეთი. ეს აგრეთვე ფორუმი აიძლევა შესაძლებლობას, რომ ყველა ის ადამიანი, ფერმერი, მეწარმე, რომელიც აქტიურად არის ჩართული ამ ეკონომიკაში და ფართოდ იყენებს იმ პროგრამებს, რომელსაც სახელმწიფო სწორედ ეკონომიკის ყველა ამ სექტორის განვითარებისთვის სთავაზობს ჩვენს მეწარმეებს, მოხდეს ინფორმაციის გაცვლა, გამოცდილების გაცვლა. სოფლის მეურნეობაში მინდა ვთქვა, რომ ბოლო პერიოდში 2015-21 წლები განხორციელებულია 2 მილიარდ 300 მილიონი ინვესტიცია. აქედან სახელმწიფოს თანადაფინანსება არის 300 მილიონი და შედეგით სახეზე გვაქვს 100 მილიონი ბოთლი ღვინო გავიტანეთ გასულ წელს დაახლოებით 80 ქვეყანაში. ამას ემატება ის, რომ გაზრდილია, ძალიან მკაფიოდ გაზრდილია და კიდე აქტიურ ფაზაში შევა წესაც ატმის ექსპორტი. შეშარ გავიტანეთ დაახლოებით 30000 ტონა და დღესაც წესაც საშუალოდ ამდენი იქნება. ამ დღეერდგომარეობით დაახლოებით ყავს 18000 ბენეფიციარი კახეთის მასშტაბით. ეს უკვე წარმატებაა და აი ესეთი ფორმები, სწორედ იძლევა საშუალო და ისე რომ ჩვენ ერთმანეთს გაუზიაროთ, რა გჭირდება, რა გამოწვევება და ხვალ რა უნდა გავაკეთოთ. ეს ფორუმი ფაქტობრივად აცნობს საზოგადოებას თუ რა შესაძლებლობა, საინვესტიციო შესაძლებლობები არსებობს რეგიონში, რა ინვესტიციები შეიძლება რომ იყოს მოზიდული და აქედან გამომდინარე ზუსტად ასეთი ტიპის ფორუმები შეძლებს რომ რეგიონები ბევრად უფრო გააქტიუროს, ბევრად უფრო დაინტერესოს ინვესტორები და მიმზიდველი გახადოს. მივესალმები დღევანდელ ღონისძიებას, მსგავსი პლატფორმა რომელიც შემოგთავაზა საფთავრობო ორგანიზაციებმა გვაძლევს საშუალებას, რომ წარმოდგენილი გქონდეს ჩვენი წარმოებული პროდუქცია, ასევე შევხვდით სხვა მეწარმეებს და გავეცნოთ მათ პროდუქციას. მნიშვნელოვანია ასეთი ღონისძიებები, რადგან გვაქვს საშუალება უფრო ფართო მასშტაბით გაგვიცნოს მომხმარებელმა, ასევე ბიზნეს ოპერატორებმა და ურთიერთთანამშრომლობა მნიშვნელოვანია ჩვენი საქმიანობაში. კუთხე ბიზნესმენისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ განჭრიტოს და ის კრიტერიუმები რითიც მოხდება მის მიერ არეალის შერჩევა, რეგიონის შერჩევა, თვითონ გამომდინარე იქიდან რომ ძალიან მნიშვნელოვანია რა საბაზისო ინფრასტრუქტურა იმ მომენტისთვის ამა თუ იმ რეგიონში, როგორც არის წყალი, გაზი, ინტერნეტი, დენი. მაშინ როდესაც დაახლოებით 2 წლის მანძილზე ყველა ერთად ჩაბმული ვიყავით პანდემიასთან ბრძოლის ცენტრში, გამოვიარეთ მკაცრი იზოლაციებისა და რეგულაციების დაცვა. ჩაკეტვა ყველა ის ეტაპი, რომელიც სასიცოცხლოდ აუცილებელი იყო ჩვენი მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვისათვის. აღსანიშნავია, რომ კახეთში COVID შეზღუდვების დროს არ დარჩენილა არც ერთი კილოგრამი ბოსტნეული ხილი ქვა კულტურა გასაყიდი ფერმერს. ამან მნიშვნელოვნად გადაარჩინა ადგილზე ეკონომიკის უკან დაწევა. პირველად ქვეყნის მასშტაბით კახეთში გამოყენებული იქნა სახლში პაციენტი. ახალი ამბების დღევანდელი გამოშვება ამით დასრულდა. მე გემშვიდობებით, ნახვამდის.